ახლა სანამ გავიგებთ რა გეკნებათ თქვენ შემდეგი დავალება და საით მოგიწევთ მოგზაურობა, მოდით ნახოთ რა ხდება ჩვენს Facebook გვერდზე, სადაც საქართველოს უნივერსიტეტის სტუდენტები ძალიან აქტიურობენ, მათ გამოგვიგზავნეს არაერთი ვიდეო, თუმცა ჩვენ შევარჩიეთ რამდენიმე საუკეთესო და მოდით ახლა ნახოთ საქართველოს უნივერსიტეტის სტუდენტების მიერ გადაღებული სელფი სტუდენტური ცხოვრებიდან. Hello, my name is Ahmed. I'm from Iraq, studying dentistry in the University of Georgia. And here I will show you some part of my friends. Hey, what's up? How are you? Assalamu alaikum. Assalamu alaikum. It's library time. What? Now we have practice in a clinic. Now we have a lecture. Now we have a lecture. We are in the lecture. We have a lecture. Hey, Maad, what are you doing? It's the Christmas! Hi! It is so good to be here. Goodbye. დიდი მადლობა ამ ვიდეოებისთვის, აი როგორ შედეგიანად ჩაოლია ჩვენს პრეზენტაცია საქართველოს უნივერსიტეტში. ჩვენი გუნდის წევრი ვინ გახდება, ამას უკვე 31 დეკემბერს გავიგებთ.